გავაგრძელოთ საუბარი. უსაფრთხოების, რა თქმა უნდა, მხოლოდ საერთაშორისო განზომილება არ აქვს, საშინაო უსაფრთხოება ძალიან მნიშვნელოვანია. სახელმწიფო სუვერენიტეტი, როცა ვახსენეთ, სახელმწიფო სუვერენიტეტი გულისხმობს, რომ საერთაშორისო არენაზე მას არ აქვს, ის არის სრულიად თანასწორუფლებიანი სხვა სახელმწიფოებთან მიმართებაში, ხოლო სახელმწიფოს შიგნით, ანუ მის იმ მოცემულ გეოგრაფიულ საზღვრებში, რომელიც აღიარებულია საერთაშორისო თანამეგობრობის მიერ, ის არის უზენაესი, მას საერთოდ არ აყავს ალტერნატივა, საერთოდ არ აქვს ალტერნატივა, და რაც ყველაზე მთავარია, ყველაზე მთავარი განზომილება, არ აქვს ალტერნატივა უსაფრთხოების უზრუნველყოფის კუთხით. ანუ თუ საერთაშორისო ეროვნული უსაფრთხოების მთავარი გამოწვევა ეს არის, აი ამ სუვერენიტეტის სხვადასხვა ელემენტების დაცვა და მათი განხორციელების, მათი დამოუკიდებლად არსებობის გარანტირება, საშინაო უსაფრთხოებაში ეს ნიშნავს, რომ საშინაო უსაფრთხოება ნიშნავს, რომ უსაფრთხოება უზრუნველყოფილი საზოგადოების უსაფრთხოება მოცემული ტერიტორიის შიგნით უნდა ექნეს უზრუნველყოფილი და სახელმწიფომ უნდა დასაჯოს, დადგინოს წესები და დასაჯოს წესების დამოყვევნი, ყველა ეს წესი დამოყვევი, რომელიც ამ უსაფრთხოებას რამენაირად გამოწვევა შექმნის. სხვაგვარად რომ თქვა, სახელმწიფო ვებერის, მაქს ვებერის ცნობილი ფრანგი გერმანელი სოციოლოგის მიხედვით, რომ თქვა, სახელმწიფოს ქვეყნის შიგნით არ ყავს არანაირი კონკურენტი უსაფრთხოების წარმოების კუთხით. ნებისმიერი შეიარაღებული ფრთა, იქნება ეს რიგითი კრიმინალი, ორგანიზებული კრიმინალი თუ პოლიტიკურად მოტივირებული კრიმინალი, სეპარატისტი, ტერორისტი თუ ასე შემდეგ, არის საფრთხე თავისთავად, საფრთხის შემცველი სახელმწიფოსთვის, და სახელმწიფო ლეგიტიმურია, სახელმწიფო მოწოდებულია ყველანაირი ღონე გამოიყენოს იმისთვის, აღგაოს, ანუ არ დაუშვას, რომ მათ რამენაირად ეჭვის ქვედა დააყენონ მისი მონოპოლია. რა თქმა უნდა, ყველგან ასე საბოლოო ჯამში 100%-ით ამ მოდელის განხორციელება არ ხერხდება, მაგრამ მეტნაკლებად სახელმწიფოს მთავარი ამოცანაა, რომ არ დაუშვას ისე ვქოთ უსაფრთხოების თითოეული საზოგადოების, თითოეული წევრი, ზოგადად საზოგადოების ძირითადი ღირებულებებისათვის რაიმე საფრთხის გაჩენა ქვეყნის შიგნით, ქვეყნის შიგნიდან მომდინარე რაიმე ძალებისაგან. მოდით შევხედოთ, რა შეიძლება იყოს კრიმინალის მიზეზები. ამას თქვენ ტექსტში, თქვენ სახელმძღვანელოში უფრო დეტალურად გაეცნობით, მაგრამ კრიმინალი ზოგადად სამი ტიპისა შეიძლება არსებობდეს. ანუ ნებისმიერი საფრთხე შეიძლება უსაფრთხოებისა, საშინაო უსაფრთხოებისა სამი წყაროდან მოდიოდეს. ესაა რიგითი კრიმინალი და, როგორც წესი, რიგითი კრიმინალის პრობლემა და წყარო არის სხვადასხვაგვარი, შეიძლება უკავშირდებოდეს ქალაქების ურბანულ განვითარებას და ძირითადად, ასე ვთქვათ, ისეთი ქალაქების გაჩენას და ზრდას, სადაც სოციალური პრობლემები არ არის მოგვარებული, სადაც განათლების პრობლემა დგას. ორგანიზებული კრიმინალი შეიძლება უკავშირდებოდეს სხვადასხვა საერთაშორისო კარტელებს, მაგალითად ნარკოტიკების კარტელებს, მაგრამ ის შეიძლება იყოს რაღაც ტრადიციებთან დაკავშირებული, როგორც არის თქვა იტალიური მაფია, ან პოსტსაბჭოთა ქვეყნების მაფიები და კრიმინალური დაჯგუფებები. პოლიტიკურად მოტივირებული კრიმინალი შეიძლება მომდინარეობს, ხდებოდეს იმ საზოგადოებაში, სადაც ძალიან მწვავეა პოლიტიკური თემები, იქნება ეს ეთნიკურ ნიადაგზე თუ სოციალურ ნიადაგზე, და აქაც შეიძლება საერთაშორისო კავშირები არსებობდეს. როგორ ვებრძოლოთ კრიმინალს? სახელმწიფო განსხვავებით საერთაშორისო ასპარეზისაგან უფრო მეტი ბერკეტი აქვს სახელმწიფოს კრიმინალთან საბრძოლოდ ქვეყნის შიგნით. ანუ შიდა უსაფრთხოების უზრუნველყოფა პირდაპირ არის სახელმწიფოს მთავარი ფუნქციათა ფუნქცია. სამწუხაროდ, კრიმინალი, როგორც გახსოვთ, ჩვენ ნახეთ, რომ სახელმწიფოები არსებობს დისფუნქციური სახელმწიფოები, რომლებიც საკუთარ ამოცანებს თავს ვერ ართმევენ. აქ არ არის საუბარი ამ სახელმწიფოებზე, ისინი მათ არ შემდგარ, ჩამოშლილ, დაშლის პირას მყოფ სახელმწიფოებს უწოდებენ, მაგრამ ძირითადად ფუნქციონირებადი სახელმწიფოს პოლიტიკა შეიძლება ეს იყოს ერთი მხრივ რეპრესია, ანუ უკვე შედეგებზე რეაგირება,
დასჯა და ასე თქვა დევნა კრიმინალებისა ან ნებისმიერ მსგავსი მოქმედებისა და მეორე შეიძლება ეს იყოს პრევენცია, როდესაც ებძვი არა შედეგებს, არამედ ბრძოლა მიმართული არის მიზეზებზე. თავისთავად ჩვენ როგორც ვთქვით, ეს ღირებულება ერთმანეთთან ძალიან ძალიან დაკავშირებულია. ამდენად მაგალითად ჩვენ თუ გადავალთ სამართლიანობის ღირებულებაზე, რომელიც თავისთავად თანასწორობის ღირებულებას უკავშირდება, იქაც ნახავთ რომ თანასწორობის პრობლემა, სამართლიანობის პრობლემა და თანამშრომლობის პრობლემა ერთმანეთთან ძალიან კარგად ჭიდოდა დაკავშირებული, მაგრამ ასევე ეხმაურება იგივე მაგალითად საშინაო უსაფრთხოების პრობლემას. ფართაგაგებით, როგორც ვთქვით, სამართლიანობა თანასწორობის თანატოლადია ამ ღირებულების და ამას თანასწორობას შევეხებით ცოტა ხანში, მაგრამ ვიწრო გაგებით ის უკავშირდება თითოეულ ინდივიდის უფლებას სამართლიან სასამართლოზე. და ეს სასამართლო და დანაშაული სწორედ არის ის ბერკეტები, რომლითაც როგორც ადრე ვთქვით, სახელმწიფო ერთი მხრივ საზოგადოების სოციალიზაციას ცდილობს, საზოგადოებაში სოციალიზაციის ერთ-ერთ აგენტად გვევლინება, მაგრამ მეორე მხრივ ასევე უზრუნველყოფს საშინაო უსაფრთხოების წარმოებას იმ თვალსაზრისით, რომ არ უშვებს არანაირი კონკურენტის გაჩენას უსაფრთხოების უზრუნველყოფის კუთხით. დანაშაულის მნიშვნელობა მრავალგვარია, ის შეიძლება რეპრესიის ნა ელემენტ შეიცავდეს, პრევენციის ელემენტს და პრევენცია და პრევენცია სწორედ სოციალიზაციის ელემენტ შეიცავს, იმიტომ რამდენადაც იგი საზოგადოების სხვა წევრების მიმართ უშვებს სიგნალს, რომ დაუშვებელია არ იქნება მოთმენილი ანანაირი დარღვევა კანონისა, რესოციალიზაციას უკვე თავად დამნაშავეებზე არის მიმართული და ასევე ძალიან მნიშვნელოვანი ელემენტია რეტრიბუცია, როდესაც დამნაშავეს დასჯით საზოგადოების ის ნაწილი, საზოგადოების ის წევრები, რომლებიც დამნაშავისგან დაისაჯნენ, გრძნობენ თავს გარკვეულწილად ანაზღაურებულად, ანუ მათ აუნაზღაურდებათ ის ზარალი, რაც განიცადეს. რადგან სასამართლოზე მოვედით, მოდით თვალისერთი გადავლებით შევხედოთ ასევე სასამართლოს უზრუნველყოფის, ანუ სამართლიანობის ვიწროთ, ანუ თანასწორობის, ანუ სამართლიანობის უზრუნველყოფის სასამართლო ნაწილს. სხვადასხვა წესები არსებობს იმისთვის, რომ ჩვენ სამართლიანი სასამართლო სისტემის განხორციელება, სასამართლო სისტემის ფუნქციონირებას ჩაუყაროთ საფუძველი და ძირითადად ხაზი აქ გადის, როგორც ხედავთ, პროცედურებზე, თუმცა აქაც ძალიან ბევრი დილემაა თავისთავად, როგორც ხედავთ, შესაძლებელია თუ არა თანადროულად განხორციელდეს სწრაფი და მიუკერძოებელი სასამართლო, იმ კუთხით, რომ სწრაფი სასამართლო შეიძლება გარკვეულწილად არაადეკვატურად ასახავდეს ყველა დეტალს, რომელიც ძალიან შეიძლება ძალიან მნიშვნელოვანი იყოს ამა თუ იმ მხარის ინტერპრეტაციით, და პირიქით მიუკერძოებლობა, ყველა დეტალის გამოძიება, სკრუპულიოზურობა შეიძლება არც ისე სწრაფი აღმოჩნდეს და დროში ძალიან გაიჭიმოს. ჩვენ შემდეგ დასკვნით ნაწილში უკვე გადავალთ სხვა მიზნებზე, ვისაუბრებთ თანასწორობაზე, ვისაუბრებთ კეთილდღეობაზე და კიდევ ერთხელ შევეხებით სამართლიანობის პრობლემას, თანასწორობის პრობლემას. როგორც უკვე ვთქვით, შეუძლებელია მიზნების ერთმანეთისაგან განხილვა და ასე რომ უსაფრთხოებაზეც მოგვიწევს ისევ საუბარი.